გაღატაკებული მოსახლეობისა და გაძვირებული ცხოვრების ფონზე ქვეყნის პრემიერი ისევ მზარდ ეკონომიკაზე საუბრობს. ღარიბაშვილის თქმით 2021 წელს ქვეყანამ ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას მიაღწია. პრემიერ-მინისტრის თქმით ეკონომიკურმა აღდგენამ მთავრობას ძირითადი ფისკალური პარამეტრების გაუმჯობესების საშუალება მისცა. Წლიურად ჯამში ჩვენ ველოდებით რომ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი 2021 წელს 10.5%-ამდე შემცირდება. ხოლო საშუალოვადიან პერიოდში დაუბრუნდება 5%-იან მაჩვენებელს. Სწრაფმა ეკონომიკურმა აღდგენამ საშუალება მოუწია ჩვენ მნიშვნელოვნად გაგვიმჯობესებინა ძირითადი ფისკალური პარამეტრები, კერძოდ მთლიანი შიდა პროდუქტთან მიმართებით მთავრობის ვარ დაგეგმილი 60.1%-ის ნაცვლად 50%-ამდე შემცირდა. Ხოლო ნაერთი ბიუჯეტის დეფიციტი თავდაპირველად დაგეგმილი 7.6%-ის ნაცვლად შემცირდა მშპ-ს 6.1%-ამდე.